Ერთ-ერთი მეც გახდით მისი მოსაზრებაც იყო, რომ პრემიერის საკითხი უნდა იყოს მოწესრიგებული და არ უნდა იყოს დამოკიდებული ცალკეული ხარჯავი უწყების ხელმძღვანელის გადაწყვეტილებაზე და ბუნებრივია არ უნდა იყოს შეუზღუდავი. შესაბამისად, თუ ვთქვათ ვინმეს მაინც ოდესმე მოუ ასეთი აზრი, რომ გადაწყვეტოს დაუსაბუთებელი პრემიის გაცემა, ის შეზღუდული იქნება ნორმის მიხედვით და მას საფინანსო სამსახურები ამის თანხმობას არ მისცემენ. აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები 28 საკითხს განიხილავენ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე ერთი დღით ადრე პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით სამთავრობო დელეგაცია ბრიუსელში გაემგზავრება. მადლობა ქეთი, მთავრობის კანცელარიიდან ქეთი ლაცაბიძე საუბრობდა.